იუსტიციის სამინისტრო მარასოლწონათა განრიდებისა და მედიაციის პროგრამის ერთი წლის შედეგები შეაჯამა. ამასთან დაკავშირებით სამინისტროში მიღება გაიმართა, სადაც წარმატებული საქმიანობისათვის არასოლწონათა განრიდებისა და მედიაციის პროგრამაში მონაწილე პროკურორებს, სოციალურ მუშაკებსა და მედიატორებს სპეციალური ჯილდოები გადაეცათ. განრიდებისა და მედიაციის პროგრამა ერთი წლის წინ დაიწყო. Мы вазвет арасулцонებს შანს რომ უსუფთავრულოდ გააგრძელონ ცხოვრება და საზოგადოება იგებს უკეთესი მომავლის ხონი არასულცონებს. პროექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი, კიდე ერთხელ ხაზგაუსვამ იმას რომ ის არის წარმატებული, რადგან არც ერთმა განრიდების პროგრამა გავლილ არასულცონებმა არ დაარღვია პირობა და მათ მაქსიმალურად გამოიყენეს ეს შანსი რომელიც მათ მისცა საზოგადოებამ და პროკურატურამ. ერთი წლის განმავლობაში უკვე 70-მდე განრიდებული ახალგაზრდა საპილოტო ქალაქებიდან გამომდინარე, ეს უკვე ძალიან დიდი წარმატებაა. მინდა შემთხვევით უსარგებლოთ თითოეულ თანამშრომელს, თითოეულ ადამიანს, რომელსაც აღნიშნულ პროექტში მონაწილეობა მიიღო, მადლობა გადავუხადო და აქვე იმიც გამოთქვას, რომ მოვალწოთ ბევრად უფრო ნაყოფიერი და ბევრად უფრო შედეგიანი იქნება ახალგაზრდებთან მუშაობა თითოეული ჩვენ დაგანესებით.